다 이해하고 다른 სწავლი ჯავახეთში ეთნიკურ უმცირესობებს ეთნიკურად სომხებს ერთი წლის მანძილზე ახალქალაქის რაიონის ერთ-ერთ სოფელში. შემდეგ რაღაც პერიოდი თავი დავანებე მასწავლებლობას და არც ფიქრობდი თუ როდეს მე გავაგრძელებდი, მაგრამ მე ჟურნალ მასწავლებელში დავიწყე სტატიების წერა, რამაც უფრო კიდე მიმაჯაჭვა ამ სფეროს კარგი გაგებით, ისევ დამაახლოვა და გადავწყვიტე, რომ ისევ დაბრუნებულიყავი იმ პროექტში, რომელთაც ვასწავლდი რაღაც დროის მანძილზე და ამდენ ხანს არ ვაპირებდი, მაგრამ ორი წლის წავედი უკვე ეთნიკურად აზერბაიჯანელებთან მარნეულის რაიონის ორ სხვადასხვა სოფელში ვიყავი, ერთგან რაღაც პერიოდი, მეორეგან უფრო მეტ ხანს, ჯამში ორი წელი. შემდეგ უკვე როცა იქედანაც დაბრუნდი, გადაწყვეტილი მქონდა, რომ ამ სფეროში ზოგადად მიმეღო ცოდნაც უკვე და ისო გამეგზელებინა მუშაობა, იმიტომ რომ სხვადასხვა ტრენინგებით, რაც ეთნიკურ უმცირესობებთან მუშაობის დროს დამიგროვდა, ვთქვათ, და ასე შემდეგ თეორიული თუ პრაქტიკული ცოდნით და გამოცდილებით უკვე რაღაც ის ვიგრძენი კავშირი ამ ყველაფერთან და ამ სფეროზეც ჩავაბარე განათლების ადმინისტრირების სამაგისტრო კურსზე, ეხა ვამთავრებ და უკვე მერე გასულ წელს აქ დავიწყე მუშაობა, უკვე წელიწად ნახევარი გავიდა რაც ამ სკოლაში. ხედავენ თავიანთ თანაკლასელად. იმიტომ რომ როკითხო, ვთქვათ, როგორია თორნიკე, მაბრაზებს შეიძლება გითხრას და მასწავლებელზე ხო, ანუ მასწავლებელი მაბრაზო. ცუდად იქცევა, ანუ ჩემს პოზიციაში ხშირად დგებიან ისინი თავიანთ აზროვნებაში. ხშირად დამიჭერია ეს მომენტი და მე მაყენებენ თავიანთ პოზიციაში. აი შეიძლება გითხრას ჩემო 7 წლის მოსწავლემ, რომ თორნიკე მას აბრაზებს. ან ეს არის წმინდად მასწავლებლის ფრაზა, ხო? ან მასწავლებელი თქოს, ის მოსწავლე, აი დღეს შენ გამაბრაზე. აი შეუძლია მოვიდეს და მითხოს, რომ თორნიკე დღეს შენ გამაბრაზე. და რაზე ვთქვათ, რომ არ ჩაუშვი კაფეტერიაში, რაც ისედაც აკრძალულია, ხო? მე ძალიან მომწონს თორნიკე, ძალიან კეთილია და ყველაფერს გვისროლებს. როცა ცუდად ვიქცევით, ხანდახან ცოტა მკაცრია, მაგრამ ისე ძალიან კარგი მასწავლებელია. რაღაც მომენტში ესეთი რაღაც ქმედებები არის საფრთხილო, იმიტომ რომ არ უნდა ათამაშო ის როლები, რომელიც ცოტა ადრეულია მათთვის რაღაც ასაკში. რა თქმა უნდა, ეს არ უნდა გადაუვიდეს რაღაც ცოტა ისე ვთქვათ უზრდელობაში, როგორც ამბობენ ხოლმე, ხო, რაღაც დაღვევაში ვთქვათ ეტიკეტის, წესების, ქცევის. თუმცა იქნება ესეც, იმიტომ რომ უფროსებს აქვთ გადაცდომები და ბავშვს თუ ექნება ამაზე ტრაგიზმი არ უნდა შექმნა და მეორე დღეს არ უნდა შეცვალო მთელი ეს შენი ფილოსოფია. ექნება რა თქმა უნდა, უბრალოდ უნდა შეუსწორო და უთხრა, რომ აი შენ ნახე რაღაც კარგი არჩევანი გაქვს, კარგი როლის თამაშის უფლება გაქვს, შეგიძლია იყო ჩემ მაგივრად მასწავლებელი, ხო, მაგრამ მოდი ამ გადაცდომას ნუღარ გააკეთებ, იმიტომ რომ მე როცა ვარ მასწავლებელი, ხო არ ვაკეთებ ამას. ამიტომ თუ ჩემ როლში ხარ, კარგი კარგში მომბაძე, ხო? სულს ნუ გააკეთებ და მეც კარგში მოგვაძავ, კარგი მოსწავლე ვიქნე. გინდა თორნიკე ესე თქვა რამე? მე თორნიკე ძალიან კარგი მასწავლებელია. ისა, ხანდახან როცა ბრაზდება, ცოტა ბრაზიანია, მაგრამ დანარჩენ შენ. ხო, კარგი მასწავლებელია. საბა, როცა ყველა ბრაზდება, ყველა ცოტათი ბრაზიანი. ამ ჰეშტეგებს საერთოდ არ ვფიქრობდი ეს თუ ესე რაღაც პოპულარული გახდებოდა და რაღაც მომენტში მართლა გახდა, იმიტომ რომ ზოგჯერ შევდიოდი და 500-600 ადამიანის მოწონება იყო და რაღაც ბევრი გაზიარება. რაღაც მომენტში მე ვიფიქრე, რამდენად სწორი იყო ეს, რამდენად ეთიკური იყო, მიუხედავად იმისა, რომ მშობლებისგან თანხმობა მქონდა, არც ერთ მათგანს ვთქვათ რაიმე პრობლემა არ ქონია ამასთან დაკავშირებით და რაღაც ისეთი ინფორმაციებიც იქ არ იყო განთავსებული, რაც ვთქვათ დაარღვევდა რამე უფლებებს და თავისუფლებებს ბავშვების, მაგრამ საბოლოოდ რაღაც კარგი გამოვიდა, დასამახსოვრებელი და ჩემთვის კარგია იმით ალბათ, რომ როდესმე თუ სკოლიდან წავალ, რაღაც აი ეს მომენტები რაღაც კარგს დამანახებს და ისევ ეს არის რაღაც გასაღები, რომელთაც კიდე დაუბრუნდები სკოლაში, რაღაც მაგნიტის მსგავსი.